გუშინ გვიან ღამით მოვიდა. სახლში ვიმყოფებოდით მე, ჩემი გოგონა, ჩემი პატარა შვილი და შვილიშვილი. თავიდან რომ შემოვიდა, ძალიან კარგად გვესაუბრებოდა. შემდეგ საუბარი კამაჩში გადაიზარდა. მოულოდნელად უკნიდან დანა მოიღო და ჩემს შვილს ჭრილობები მიაყენა. გამოვედი გარეთ და მეზობლებს დახმარებას ვთხოვდი. ამ დროს ჩემი პატარა გოგონა შიგნით იმყოფებოდა. ჩემი შვილი 6 თვე დაშორებული იყო ამ მამაკაცთან. არ სურდა შერიგება და სწორედ ამის გამო ეჭვიანობდა. 9 თვეა ჩემს შვილს ტელეფონი არ ჰქონდა და შესაბამისად ვერც SMS-ებს უპოვიდა. მაჩვენოს მეც რა SMS-ები ნახა. მე კი მართლა ვნახე ამ მამაკაცის ტელეფონში სხვისი SMS-ები და ყველას ვაჩვენე, მათ შორის პოლიციასაც. ის არის ნარკომანი და ჩემს შვილს ამიტომ არ უნდა მასთან შერიგება. ბოლოს უთხრა, ან შემირეგდები, ან მოგკლავო. 9 თვის წინ მან შეურაცხყოფა მომაყენა. ცემა და 6 თვით ციხეში ჩასვეს. გასული წლის დეკემბრის ბოლოს გამოვიდა ციხიდან და ყოველდღე გვავიწროვებდა. ყოველდღე მოკვლით გვემუქრებოდა და გუშინ აგვესრულა კიდეც.